შეერთებული შტატების დედაქალაქში გლობალური ჯანდაცვის სფეროში საქართველოს და ამერიკის მთავრობის ურთიერთთანამშრომლობის ახალ ეტაპზე ისაუბრეს. პრეზენტაცია, რომლითაც საქართველოში ცჰეპატიტთან ბრძოლის პროგრამის დაწყება აღნიშნეს, ვაშინგტონში მდებარე სტრატეგიულ და საერთაშორისო სწავლებათა ცენტრში გაიმართა. მას ესწრებოდნენ თითქმის ყველა მხარის წარმომადგენლები, მათ შორის საქართველოს და შეერთებული შტატების ჯანდაცვის ოფიციალური პირები, საქართველოს საელჩოს წარმომადგენლები, კომპანია გილიად Sciences და რა თქმა უნდა თვითონ მასპინძელი ცენტრის მესვეურებიც. Any kind of drug use was criminalized. ვაშინგტონში სიტყვით გამოვიდნენ ჯიმი კოლკერი, შეერთებული შტატების ჯანდაცვის მდივნის მოადგილე გლობალურ საკითხებში და არჩილ გეგეშიძე, საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი ამერიკაში. თბილისიდან ტელეკონფერენციის საშუალებით პრეზენტაციაში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო, გილიადის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი გრეგ ალტონი და სხვა ოფიციალური პირები. ეს არის ასე თქვათ ის პროექტი, პროგრამა, სადაც ყველა მხარე დაინტერესებული და ყველა მოგებულია. ინგლისურად ამას win-win-ს ეძახიან, ხო? და საქართველოს შეერჩა როგორც ჯერერთი ამერიკის გამოცდილი პარტნიორი სხვადასხვა დარგში თანამშრომლობის თვალსაზრისით, მათ შორის ჯანდაცვის კუთხითაც. შეერჩა მისი ადგილმდებარეობის გამო, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში ეს დაავადება მარტო საქართველოს არ ეხება, ეს ძალიან ფართოდ გავრცელებულია სამწუხაროდ, ძალიან სახიფათო დაავადებაა. ამერიკის ჯანდაცვის მდივნის მოადგილე ჯიმი კოლკერი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაწეულ სამუშაოს შთამბეჭდავს უწოდებს და იმეც გამოთქვამს, რომ საქართველო მსოფლიოში პირველი ქვეყანა იქნება, სადაც ცჰეპატიტის ირადიკაცია მოხერხდება. საქართველო და შეერთებული შტატები საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფეროში დიდი ხნის პარტნიორები არიან. ძალიან ბევრ ქვეყანაშია ცჰეპატიტის ეგრეთ წოდებული ჩუმი მკვლელის პრობლემა. არის ხალხი, ვინც არც კი იცის, რომ ინფიცირებულია. მაშინ როცა დაავადების პროგრესირება შესაძლოა ძალიან საშიში და მომაკვდინებელიც იყოს. შეერთებული შტატების და საქართველოს ჯანდაცვის სისტემების პარტნიორობით და კერძო კომპანია გელიადის წყალობით დაისახა უდიდესი მიზანი, რომ თითქმის ყველა იმ ადამიანის მკურნალობით უზრუნველყოფა მოხდეს, ვისაც საქართველოში მკურნალობა სჭირდება. საქართველოს სავარაუდოდ მსოფლიოში პირველი ქვეყანა იქნება, სადაც ცჰეპატიტის ირიდიკაცია მოხდება. არჩილ გეგეშიძე ფიქრობს, რომ პროექტის წარმატებით განხორციელების შემთხვევაში ანალოგიური პროგრამების სახით ჯანდაცვის სფეროში თანამშრომლობა ორ ქვეყანას შორის მომავალშიც გაგრძელდება. ეს თუ ჩაითვალა დადებით გამოცდილებად ამ რთული პრობლემის აღმოფხვრა, მაშინ რა თქმა უნდა სხვა დაავადებები, სხვა მიმართულებითაც მოხდება თანამშრომლობა და კონკრეტული პროექტების შემუშევა. თავარია, რომ სწორედ წარიმართოს ეს პროცესი, ამისი ნება არსებობს, კომპეტენციაც არსებობს და დიდი იმედი გვაქვს უყელას ყველას, როგორც ჩვენ მხარეს, ისე კომპანიას, აქ შეერთებული შტატების ამ დაავადება და კონტროლზე პრევენციის ცენტრს, რომ ეს პროცესი წარიმართება სწორად და შემდგომ მოხერხდება უკვე სხვა მიმართულებით გამვითარება ამ თანამშრომლობის ერთი წვი და მეორე წვი ამ კონკრეტული დადებითი იმედია, დადებითი გამოცდილებას, გამოცდილ გაზიარება და გავრცელება უკვე სხვა ქვეყნების და რეგიონების მაგალითზე. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.